ვაგირებს შორის გაძვრინა ამერიკის მრავალგზის ჩემპიონი, გაცილებით უფრო მძიმე და უფრო გამოსტილი ამერიკელი მოკრივე. მოკრედ ჩვენ ბევრი გვა გასახსენებელი, მაგრამ დღეს თავარი ბრძოლა წინა, ეს ავთანდილ ხურციცისა და მარიუს ცენდროსკის ორთაბრძოლაზე საუბრობ. მე მგონი არც ერთი ტელემაყურებელი უყურადღებოდ არ დასტოებს ამ შეხვედრას, მაგრამ მანამდე როგორც გითხარით, ერთმანეთის პირისპირ წასდნენ ვიქტორ პოსტო, უკრაინის მრავალგზის ჩემპიონი, მრავალი საერთაშორისო ტურნირების გამარჯვებული, მოკრივე, რომელიც წითელ კუთხეში იდგა. Ну, რა თქმა უნდა, ახლა მათი განსხვავება თქვენთვის ძალიან იოლია. არ დავიწყებ იმას, ვის რა ფერის ტრუსიაცია და ვის რა ფერის ხელთათმანები. ერთი ფერადკანი, ერთი ფერადკანიანი. მე ხო მეცინება, იმიტომ რომ ჩემი კოლეგის 10 წლის წინანდელი რეპორტაჟი მაგსენდება, როცა არ გახან საუბრობდა იმაზე, როგორ განსხვავებიდან ერთმანეთში და რეჟისორმა უთხრა, რომ იცით რა, ერთი ფერადკანიანია, მეორე ფერადკანიანი. მე ამიდან დავიწყე, ამით დავიწყე, რომ თქვენ არ გაგძნელებოდა ან გართულებულიყო თქვენთვის მათი ერთმანეთისაგან განსხვავება, ასე რომ ვიქტორ პოსტოლი უკრაინა, რომელსაც 12 შეხვედრა აქვს დღემდე ჩატარებული პროფესიულ რინგზე, 12-ვე მოგება, აქედან 8 ნოკაუტი. სემ რუკუნდო, შვედეთი და უგანდა, ორივე ქვეყნის გაერთიანებული, აი ამ ორი ქვეყნის სპორტული ფედერაციების სახელით მებრძოლი, რომელსაც დღემდე ჩატარებული 15 შეხვედრიდან 3 წაგება აქვს და 1 ფრედამთავრებული 6 ნოკაუტი. რა შეეხება მსაჯებს, რეფერი ვიქტორ ფესეჩკოე ცნობილი მსაჯია არამარტო უკრაინაში, არამედ საერთოდ საერთაშორისო კრივის სამყაროში. მას ეხმარებიან ოლეგ კუდეროვი, მარიკ ზანკუტინოვი და ნოდარ საათაშვილი, ჩვენი ქვეყნის სამყაროში. შეგახსენებთ, რომ ბრძოლა მიმდინარეობს 10 რაუნდის განმავლობაში, თითოეული რაუნდის განმავლობა 3 წუთია და ეხლა გიორგი ტანდელას გადაცემს სიტყვას, ბოლოს და ბოლოს 3 წუთია. მე მიწვის არ მიწია საშუალება. მოგესალმებით. ეს ნამდვილად ქართულ სპორტში და მით უმეტეს ქართულ ტვიში ძალიან თვალსაჩინო დღეა. პირველად საქართველოში ტარდება მსოფლიო ჩემპიონობის IBO-ს ქამარზე ფინალური ოთახბრძოლა და ამ ფინალურ ოთახბრძოლაში ქართველი მონაწილეობს. ეს ნამდვილად ძალიან დიდი წარმატებაა და ქართულ კრივში და მთელი ქართული სპორტის დღევანდელი დღე დიდი ზეიმია. Ну, ამ ბრძოლებამდეც, რა თქმა უნდა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან საინტერესო ოთახბრძოლები იყო. ჩვენი გოლი წვილი იყო, ჩვენი ქართველი მოკრივეები იყვნენ. მაგლა ხალხმაც აღნიშნა და ყველამ აღნიშნა, ძალიან საინტერესო ოთახბრძოლები იყო. ასევე ჩვენი ერთ-ერთი წარმატებული მოკრივე ბორის დინარაძე შეხვდა ვალენტინ ვოლოხინს, უკრაინელს, რომელთანაც ნახეთ მესამე რაუნდში დამთავრდა ეს ოთახბრძოლა ნოკაუტით ბორისის გამარჯვებით. ხოლო მარატ კულამბეკოვმა კულამბეკოვი დამარცხდა ანდრეი დონიჩკინი დამარცხდა მარატ კულამბეკოვი. მაგრამ ძალიან საინტერესო ბრძოლა იყო, გიდამარცხდა, მაგრამ ძალიან საინტერესო ბრძოლა იყო. მე ვფიქრობ, დღეს ყველა ოთახბრძოლა, ეს ბრძოლა თუ პირველი რაუნდია, ორივე გამოცდილი მოკრივია, მით უმეტეს უკრაინელი მოკრივე ვიქტორი ძალიან გამოცდილია, მას ძალიან დიდი წარმატებები ჰქონდა სამოყვარულო კრივში, დღეს უკვე პროფესიონალურ კრივში 12 ბრძოლიდან 12 გამარჯვება, ეს ძალიან კარგი რეკორდია და ძალიან კარგი მაჩვენებელია. და ვფიქრობ, პირველი რაუნდი ორივე დაზვერვითი მუშაობდნენ, უყურებდნენ ერთმანეთს, სწავლობდნენ ორივე მოკრივე და მე ვფიქრობ, მეორე რაუნდიდან უკვე აქტიურ მოქმედებას დაიწყებენ გამარჯვებისთვის. გიორგი, შევახსენო ტელემაყურებლებს, რომ ეს სარეიტინგო ბრძოლაა. კი, ფაქტიურად პოსტოლის და სემ რუკუნდოს, პოსტოლი და სემ რუკუნდოს იბრძვიან იმისათვის, რომ როგორმე მიუახლოვდნენ იმ წერვოლს, რომელზეც დღეს განან ავთანდილ ხურციცისა და მარიუს ცენდროსკის, რომელიმე ვერსიით მათ მოიპოვონ უფლება. ხო, მაყურებლებს აუშვით, მოხდნენ და მოიგონ ეს კამარი. როცა აქამდე მათ ბევრი ბრძოლა ექნებათ ჩასწარებული. რა თქმა უნდა, ბევრი ბრძოლა ქონდა, როგორც ავთანდილ ხურციცისა, 25 ბრძოლა ჩაატარა. ასევე მის მომოწინააღმდეგესაც ზუსტად ერთნაირი ავთანდილის 26 ბრძოლა აქვს და 25 ბრძოლა აქვს მარიუს ცენდროსკის. ზუსტად აი როგორცა ეს სარეიტინგო ბრძოლები აქამდე ქონდათ, მასაც მათაც სარეიტინგო ბრძოლები და მათ ქულები დააგროვეს და რეიტინგში ავიდნენ უკვე საჩემპიონო და დღეს ამ წონაში იყო ვაკანტური, თავისუფალი იყო ეს კამარი და მოხდა ამათი შეხვედრა. ასე რომ აუცილებელია პირდაპირ